მოგესალმებით. ეთერშია გადაცემა ზღვარი. დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია ფსიქოთერაპევტი მზია დალაქიშვილი, რომელიც გახლავთ პროგრამის გესტალტერაპია ბავშვებთან და მოზარდებთან ავტორი. მოგესალმებით მზია და მადლობას მოგახსენებთ მოგზანებისთვის. თქვენც მადლობა, რომ მომიწვიეთ თქვენთან სტუდიაში. დღეს ჩვენი საუბრის თემა შეეხება ბავშვებს და განსაკუთრებით აი სკოლამდელ ბავშვებს. ბავშვებს, რომელთა განვითარებაც იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ის რაც ჩაიწერება 6 წლამდე ბავშვი, ის არის მთელი ცხოვრება, მისი საბაზისო ცოდნა და მისი ის მდგომარეობა, რომელსაც ხშირად ხან უმკლავდება, ხან ვერ უმკლავდება და შემდგომში ბევრი პრობლემის წინაპირობა ხდება. აი და თქვენ როგორც ბავშვთა ფსიქოლოგი, მე ვიცი რომ თქვენ ახლა ხანს გახსენით ბაღიც, გესტალტ თერაპია თამაშით თუ არ ვწდები და პირველ რიგში მე მინდა რომ გასაგები იყოს მაყურებლისთვის, რას გულისხმობს გესტალტ თერაპია ბავშვებთან და მოზარდებთან და ეს პროგრამა რას გულისხმობს, რომელიც თქვენ ახლა დააფუძნეთ საქართველოში. პირველ რიგში მინდა საჭიროებაზე ვისაუბრო, რატომ ჩავთვალე საჭიროდ, რომ ასეთი პროგრამა უნდა არსებობდეს საქართველოში. იმდენად რამდენადაც 10 წელზე მეტია ფაქტურად, რაც ბავშვებთან და მოზარდებთან მუშაობ, ძალიან საჭიროდ მივიჩნევ, რომ ეს საქმე, რასაც მე ვაკეთებ მათთან, იყოს უფრო ასე ვთქვათ, გავრცელებული და არ გრძნობდე თავს მარტო, რა თქმა უნდა, ჩემი კოლეგები არსებობენ, თუმცა მომინდა უფრო სწორედ შინაგანად მქონდა მზაობა, რომ ყველაფერი ის, რაც მე შევაგროვე ამ წლების განმავლობაში საქართველოში იქნებოდა თუ საზღვრებს გარეთ, ეს ჩემი ცოდნა და გამოცდილება გამეზიარებინა სხვებისთვის და ეს პროგრამა შექმნეს სწორედ იმ ადამიანებისთვის, ვისაც სურვილი აქვს, რომ მეტი იცოდნენ ბავშვებთან და მოზარდებთან მუშაობის დროს, როგორ გაართვან კიდევ უფრო კარგად თავი ამ პროცესს. საჭიროება წამოვიდა იქიდან, რომ ძალიან ბევრი მოდის პაციენტი და ძალიან ბევრი მოდის მშობელი შეწუხებული ბავშვის პრობლემებით. სავარაუდოდ ეს პრობლემები იქნებოდა ადრეც, თუმცა მაინც მგონია, რომ დღევანდელობა კიდევ უფრო მეტად ხელს უწყობს იმას, რომ ეს ბავშვები მეტად საჭიროებენ ჩვენს დახმარებას. დღევანდელობაში ვგულისხმობ გარემო ფაქტორებს, რომლებიც ხელს უწყობენ მათ იზოლაციას, თუნდაც გარემოსგან და საკუთარ თავში ჩაკეტილოს. საკუთარ თავში ჩაკეტილი და იზოლირებული ბავშვი კიდევ მოგეხსენებათ საკმაოდ არაჯანსაღ მდგომარეობაშია და ძალიან ბევრი არასწორი განვითარების პროცესი შეიძლება განვლოს მისმა ორგანიზმმა, როგორც ერთმა მთლიანმა. ჩემი ფუნქცია და მიზანი ვფიქრობ, რომ არის, რომ ბევრი ადამიანი იყოს, ვინც მათ მდგომარეობას სწორად გაიგებს და იქნება მათი მხარდამჭერი, რომ ეს პრობლემა გადაილახოს და ადამიანები ბავშვობიდანვე გრძნობდნენ საკუთარ თავში რესურს, რომ მათ შეუძლიათ იყვნენ ამ სამყაროში ბედნიერი და არ გაექცნენ ამ სამყაროს, თუნდაც რაღაცა ვირტუალურ სამყაროში და არ ჩაიძირონ ამ თავიანთ რაღაცა გამოგონილ სივრცეებში, რაც ნამდვილად რეალურია და ძალიან გულსატკენია, რომ ასე ხდება დღესდღეობით. და ჩვენ, მე და ჩემი ეს მართალია პატარა, მაგრამ გუნდი, სწორედ აი ამას ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ და განვავრცოთ და გავავრცელოთ ის ტექნიკები, ის მიდგომები ბავშვებთან, რაც მათ სიცოცხლეს მეტად შეაყვარებს და თავიდან გაიგებენ ამ ყველაფრის ფას და არს. ეს გულისხმობს ასევე მშობლებთან ურთიერთობას, რომლებმაც აუცილებლად ხელი უნდა შეუწყონ ჩვენი მათი შვილებისადმი დამოკიდებულებას, იმიტომ რომ მშობლების გარეშე არ გამოდის ბავშვთან ურთიერთობა. რა თქმა უნდა, სხვა შეიძლება ზუსტად ეგ მინდოდა მე თქვამე. ყველაფერი იწყება ჩასახვიდან და ის ცხრა თვე, რომელიც არის დედის მუცელში ამ ადამიანი პიროვნება, ბავშვი, ის არის მისთვის დასაწყისი. თუმცა ეს დასაწყისი კიდევ თავის ძალიან დიდ წარსულ გამოცდილებას, უამრავ კოდებს, უამრავ ინფორმაციას მოიცავს. და ყველაფერი აისახება მასში. ყველაფერს იმახსოვრებს და ზოგჯერ ეს ადამიანებს უკვირთ, რომ როგორ შეიძლება რამე გაიგოს მან, როგორ შეიძლება მან რამე დაიმახსოვროს და აღმოჩნდა, რომ მას აქვს ფსიქიკას აქვს ეს უნარი, რომ
დაიმახსოვროს და უფრო მეტით ტვინს აქვს აბსოლუტოდ ფოტოგრაფირების უნარი და copy paste-ის უნარი. კოპირება გააკეთოს, დაიმახსოვროს და კადრები ჩააგდოს. აი როგორც ფოლდერებში ისე აქვს ჩაწყობილი მას დამახსოვრებული და შემდგომში ეს როდის რისი შემოჭრა მოხდება, ეს უკვე რაღაც სიტუაციურად განსაზღვრულია. აი თქვენ ახსენეთ მშობლები. პირველ რიგში, აი მშობლების როლი, თქვენ თუ მშობლებთან მუშაობთ, რა არის თქვენგან ის გზავნილი მთავარი, როგორ მუშაობთ მათთან და რის რა რეკომენდაციებს აძლევთ მათ? კი. ჩვენ ვახსენეთ გეშტალტი და სანამ მშობლების თემაზე გადავიდოდით, ორი სიტყვით ვიტყვი, რას გულისხმობს გეშტალტი, ხო? ანუ გეშტალტში ძალიან მნიშვნელოვანი არის თვითონ ურთიერთობა. გეშტალტით არ მიყვარს ამ სიტყვის ხმარება, მაგრამ მაინც გამოვიყენებ ვკურნავთ, ნუ ურთიერთობით და აი ეს ურთიერთობა მე და მას შორის არის წამყვანი, რაც ხდება აი ამ ველში მე და ბავშვს შორის. აი ეს არის ზუსტად ჩემი მთლიანად მასთან ყოფნა, მთელი ჩემი რესურსით და მთელი ჩემი გამოცდილებით, რომ მე მასთან ერთად ვარ ამ მომენტში, ეს არის სწორად რაც კურნავს. ზუსტად ეს მომენტი აკლიათ დღევანდელ ბავშვებს. მათი მშობლები მათთან მთლიანად ვერასდროს ვერ არიან. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან შევდივარ დღევანდელი თანამედროვე მშობლების მდგომარეობაში, რომ თუ არის მუშავე სხვანაირად არ გამოვა, აი ეს მნიშვნელოვნება მინდა ხოლმე პირველ რიგში გავაგებინო, რამდენად მნიშვნელოვანია მათი სრულად მთელი მათი მოცემულობით ყოფნა თუნდაც რაღაცა პერიოდი დღის განმავლობაში. და ჩვენი პირველი ურთიერთობა იწყება ხოლმე იმის გაღვივებით, გაღვიძებით და შეგრძნებით, თუ რამდენად უყვართ მათ ერთმანეთი, რამდენად ჭირდებათ მათ ერთად ყოფნა და თურმე რამდენად კარგია ერთად ყოფნა და თუნდაც რაღაცა თემაზე საუბარი. ეს კარგ შემთხვევაში, თუმცა არის შემთხვევები, სადაც აქამდე რომ მივიდეთ, ცოტა რთული გზაა ხოლმე გასასვლელი, იმიტომ რომ არის შემთხვევები, როცა უკვე რაღაცა კლდე არის აღმართული ამ ურთიერთობას შორის, მშობელსა და ბავშვს შორის გაუცხოვება არის დაწყებული და აი ეს არის ჩემი პირველი ნაბიჯი, რომ რაღაცნაირად ხიდი ვიყო ენერგეტიკული ოღონდ, რომელიც აი რაღაცა ალღობს ამ ყველაფერს და ერთმანეთის საჭიროებას და სურვილს, რომ მათ ერთად და ერთად ყოფნაში კარგად იგრძნონ თავი, აი ეს მივხვდეთ ერთად ყველა. მართლაც რთული დრო აქვთ მშობლებს, მე მგონი შეიძლება ყოველთვის რთული დრო ქონდათ, ახლა ჩვენ ყველა ლაპარაკობს იმაზე, რასაც ხედავს, მაგრამ დღეს მართლაც ყველა დედამ თუ არ იმუშავა, მამამ, ბებიამ, ბაბუამ და ყველამ, ბებიების ინსტიტუტიც კი აღარ არსებობს იმდენად, იმიტომ რომ ყველა მუშაობს, ცდილობს რაღაცას და შეიძლება ქირაობენ ძიძას, ხო, და ქალი გადის სამსახურში სადღაც 2 თვის როყავს ბავშვი ან 3 თვის. და ბუნებრივია, რომ ის ბაზისური ნდობა, რომელიც უნდა ჩამოყალიბდეს ამ დროს ადამიანში, რაღაცა მას ბზარი ეპარება, ნდობას სამყაროსადმე, იმიტომ რომ ყველაზე მეტად ვისი იმედიც გაქვს ამ ცხოვრებაში, მაგ დროს ყოველ შემთხვევაში ეს არის მშობელი. და სამწუხაროდ ესე ხდება და მე მაგაზე ხშირად მიფიქრია და ხშირად მითქვამს ხოლმე ესეთი რამე, რომ ამას ბავშვი გაიგებს თუ აუხსნი. და თუ ეტყვებას, რომ აი სამი თვის ბავშვიც, რომ ხოლმე უნდა წავიდე და ვიმუშავა, მაგრამ ეშენ ძალიან მიყვარხარ და მე მოვალ 6 საათზე ან 7-ზე და მოვიდე იმ დროს, როცა ვთხარ. მას ეს ესმის, მასში დრო ირთვება. და აი ეს ძიძების შემოსვლა, რომელიც არის აბსოლუტურად ნორმალური და ჩვენი წინაპრების და თავადების ესეს დიდი. აკაკი წერეთელის ასე არ არის გასული. ესეს დიდენ ბავშვებს. ძიძასთან, იქ სოფლის ბავშვებთან, ამით ცხოვრებას სწავლობს ბავშვი, ხო? და გააჩნია, როგორი დამოკიდებულება გაქვს. თვითონ ზოგჯერ მოვლენა არ არის არც საშიში და არც სასიხარულო, მერა დამოკიდებულება მაქვს იმის მიმართ, ეს განსაზღვრავს ჩემი ემოცია, განსაზღვრავს ამ მოვლენას ჩემთვის, რა თქმა უნდა. აი, რას ურჩევთ მშობლებს, მაგალითად, მაშინ, როდესაც მათ აქვთ კონფლიქტი და ჩაშლილი ურთიერთობა და თქვა დედა ცალკეა, მამა ცალკეა და ბავშვი არის ბაღში. ალბათ ქონიათ ეგეთი შემთხვევები, თქვენ როგორც პროფესიონალს გიმუშავიათ ესეთ ბავშვებთან. მე თქვენ ძალიან კარგად აღნიშნეთ ესეთი რაღაც, რომ ბავშვს ესმის, მე თუ ვეტყვი, რომ გავალ, მაგრამ დაუბრუნდები და ძალიან მიყვარხარ. პირველ რიგში ამას ურჩევ, რომ ასე მოიქცნენ. იქცევიან კი ასე, აი ეს არის საქმე.
რომ მიდიან, როგორ ემშვიდობებიან, რომ ბრუნდებიან, რა ემოციით ბრუნდებიან, ბრუნდებიან დაღლილი და ის, რომ არა აქვთ არაფრის თავი, თუ ის, რომ ერთისული აქვთ, როდის ნახავენ თავი შვილს და რაღაცა იმ ენერგიას პირიქით მასში იპოვნიან ამ ბავშვთან ურთიერთობაში. რეალურად ბავშვები ძალიან დიდ ენერგიას გვაძლევენ, ჩვენ თუ ვართ ამისთვის მზად და ჩვენ თუ გვაქვს ამისთვის მზაობა. რაც არ უნდა დაღლილი მიხვიდეს სახლში, შენი საყვარელი შვილი რომ შეგეგებება, ფიქრობ, რომ ყველაზე დიდი ენერგიის წყარო შეიძლება რომ გახდეს ეს. ამისთვის ვამზადებ და ვცდილობ, რომ აი ეს მომენტი გავაცნობიერებინო ხოლმე მშობლებს პირველ რიგში, რომ აქ არის მთლიანად ენერგია. რა შეეხება იმას, როდესაც უკვე გართულებულია ურთიერთობა, რასაც ვაკეთებ პირველ რიგში არის, რომ ბავშვისგან ვცდილობ, რომ გავიგო რაზეა ნაწყენი თავის მშობელზე, იმიტომ რომ ეს გაუცხოვებად ყველა არ ხდება, როგორ შეიძლება ჩემთვის ყველაზე ძვირფას არსებას ადამიანს, ვინც მე მომავლინა და ვისთანაც ყველაზე დიდი ბმა მაქვს ბიოლოგიური და მქონდა, ეს გახდეს ჩემთვის უცხო და მისგან ვიყო იზოლირებული. აქედან გამომდინარე, რაღაცა მის განაპირობა, რა წენა უდებს ამას საფუძვლად და სწორედ აი ამ ჩემი თერაპიული მიდგომით ვცდილობ, რომ მივიდეთ იქამდე ნაბიჯ-ნაბიჯ-ნელ-ნელა, რომ ბავშვმა ეს გააცნობიეროს, აღიაროს საკუთარ თავთან, შემდეგ უკვე დედასთან. თავის მხრივ ცალკე დედასთან ვცდილობ, რომ დედამაც გააცნობიეროს, რა უშლის ხელს ბავშვთან ურთიერთობაში, რატომ ვერ ხარობს ბოლომდე თავისი შვილით, რა არის ამისი მიზეზი და რა თქმა უნდა მათაც აქვთ ამისი მიზეზი და წინაპირობა და როდესაც ყველაფერი არის გაცნობიერებული, გაცილებით უფრო მარტივია პასუხისგებლობის აღება მერე და ქმედებების შეცვლა და საკუთარ საქციელზე პასუხისგება. მე ამ თემას გავაგრძელებ, ესე ძალიან ხშირად არის, რომ ბავშვს ეპარება მშობელი, იმიტომ რომ არ იტიროს, აი ვთქვათ, მიიყვანს სადღაც და შეიძლება შემდეგ გაეპაროს. ან ეტყვის, რომ აი ეხლავე მოვალ 5 წუთში და მოვიდეს მეორე დღეს, ან ერთი კვირის მერე შეიძლება წავიდეს სადმე სამოგზაუროდაც, ან საქმეზე, ხო? რა შეიძლება ამან გამოიწვიოს ბავშვი და მე როგორ შეიძლება ბარემ აქვე გავაგრძელებ ეს თერაპიით გააცნობიერებინოთ მას? აი ეს გაპარვაც, რაც ახსენეთ, სხვადასხვანაირი არსებობს. ბავშვს თუ ჩვენ წინასწარ მოვამზადებთ და დავუშვათ რამდენიმე დღით ადრე, ყოველ დღე ვეტყვით, რომ მე უნდა წავიდე, მაგრამ მოვალ, მე უნდა წავიდე, მაგრამ მოვალ, შეიძლება გვეგონოს, რომ მას ის არ ესმის, მაგრამ თქვენც აღნიშნეთ, რომ ძალიან კარგად ესმის. ეს არნიშნავს იმას, რომ განშორება მისთვის ტკივნეული არ იქნება და შეიძლება ეს დამშვიდობების რიტუალი იყოს, რადგან არ გვინდა, რომ მეტი ტკივილი მივაყენოთ, ნუ ახლა კარებში როგორ გავდივარ და ვიცვამ და ვიჯახუნებ კარს, ეს არ ვანახოთ ბავშვს, მაგრამ მომზადებული გვეყოლება ჩვენ ბავშვი და რო არ დაბრუნდები იმ საღამოსახლში მიხვდება, რომ არ იქნება მისთვის ეს უცხო. და არსებობს მეორე სახის გაპარვა, არანაირი წინაპირობა ბავშვს არ აქვს იმისი და მოლოდინი რომ დედა შეიძლება გაქრა უცებ. რას იწვევს და ყველაზე ცუდ რაღაცას, უნდობლობას და მოულოდნელ სტრესს, რაც ურღვევს უსაფრთხოების განცდას. უსაფრთხობა კიდე ყველაზე ბაზისურია, რაც მე მიქმნის როგორც ადამიანს ჯანმრთელი ფუნქციონირების საფუძველს. და ეს თუ მე არ გამაჩნია, ვის უნდა ვენდო, ან რას უნდა ვენდო საერთოდ? ამიტომაც ძალიან ფაქიზად უნდა მოხდეს ბავშვთან განშორება და თერაპიაში ამას ვაკეთებ. როგორ? პირველ რიგში ჩემთან ურთიერთობაში ბავშვი პოულობს ნდობას, მემენდობა პირველ რიგში. მე თუ მენდობა, ეს მას აღმოაჩენინებს იმას, რომ არც ისე არასანდოა სამყარო. თუ მე ამ სიტუაციაში ამ ადამიანს და ამ გარემოს ვენდობი, ეს მე წავა ჩემს გამოცდილებაში როგორც ერთი კარგი გამოცდილება და ეს გამოცდილება აუცილებლად წამადგება როგორც ბავშვ სხვა ახალ სიტუაციებში. ანუ ჩემი და მისი ურთიერთობა ხდება მისთვის ის რესურსი, რაც საკუთარ თავში აპოვნინებს პირველ რიგში იმ რესურსს, რომ თურმე ნდობა შეიძლება. პარალელურად მუშაობ დედასთან და მის შეცდომებს ვაცნობიერებინებ და მასაც იგივეს ვასწავლი, ჭალებში ვასწავლი. იმას თვითონ სწავლება არ ჭირდება, ხდება და თვითონვე აკეთებს. როდესაც აუხსნი მშობელს, ძალიან იშვიათად, რომ რაღაცა ვერ გაიგონ, იმიტომ რომ ეს ხო ინსტინქტია და ყველას მისი შვილი უყვარს და ცდილობს, რომ კარგი იყოს, ხო? ამიტომ ძალიან მარტივია ხოლმე, რომ მშობელი მოლღვეს თუ სწორად და გეგმიურად ნაბიჯ-ნაბიჯ მიყვები და ჭკუის სწავლებას არ დაუწყებ მარტო. რა თქმა უნდა, ჭკუის სწავლება არავის არ უყვარს, არც ბავშვს და არც დიდს და ამ ფორმას როგორც კი იღებს, ყველა გარბის სამწუხაროდ. თანაგანცდა არის პირველი ეტაპი ყოველთვის, პატარასთანაც და დიდთანაც.
რა თქმა უნდა. იცით, აი თქვენ თამაში ახსენეთ, ზოგადად ახლა თამაში არის ცხოვრებისათვის მომზადება ადამიანის, ბავშვის თამაში, გულისხმობ ხოლმე, და თუმცა ეს თამაში მთელი ცხოვრება მიყვება და ზოგჯერ ამ სიტყვას ხშირად ხმარობთ თამაშის წესებს, ურთიერთობის წესებსაც, ხო? ეს შემთხვევითი არ არის, მაგრამ ის რომ ბავშვი თამაშობს, ეს არის უზნაძესაც ესე აქ ხო ვთქვათ, თუნდაც ის რომ წლამდე ბავშვი მოტორიკას ანვითარებს, ფეხებს იქნებს, ხელებს იქნებს, ეს ემზადება სიარულისთვის. რაღაცა მერე იწყებს თამაშ დედობანა, მსახლობანა, რაღაცა ემზადება, ექიმობანა ემზადება პროფესიისთვის, ოჯახის. რაღაცა წინასწარი ის, თან კოპირებას აკეთებს, ასაც ხედავს, ასაც. რამდენად მნიშვნელოვანია პირველ რიგში ხა თქვენ ბაღში თქვენ მშობელიც ხართ და ბაღიც გაქვთ და მოდით ეს ჯერ პირველ რიგში მშობელზე ვთქვათ რამდენად მნიშვნელოვანია მან ეთამაშოს ბავშვს ერთად ითამაშონ და რამდენი ხანი შეიძლება იმიტომ რომ არის მართლაც დაღლილი ადამიანი იმოსული განსაკუთრებით მამები სამსახურიდან და მამაკაც აქვს ესეთი თუშია მას ძალიან უჭირს რამეზე კონცენტრირება შეიძლება ქალსაც, მაგრამ კაცს უფრო აქვს ეს და შესაბამისად მან უნდა ჯერ ჭამოს და მერე უნდა უთხრა რა მიიღო ან როგორ მოიქცა ბაღში ხო ეს რაღაც ცალკე თემაა მაგრამ ამ დროს ბავშვს კი უნდა რომ მამას აჩვენოს ნახატი ან რაღაც თავის გაკეთებული და შეიძლება იმას მომაშორეს ბავშვს ცოტა ხანი ჭამო ახლა და ეს ხო მთელი რაღაც აღმახსოვრდება როგორც უარყოფა ვერ ხო უარყოფენ მას და აი მისი ნახატული არ აინტერესებს აი როგორ შეიძლება ამ დროს არის ესეთი სხვა შეზ რეკომენდაციები რომ ნახევარი საათი საკმარისია მისი თამაშის წესებით თამაში ის ყოფნის მაგრამ აი თქვენ შემთხვევაში რა არის რას ურჩევთ რა რეკომენდაცია გაქვთ დაქნას მშობელს ამ დროს პირველ რიგში თუ მშობელი გასულია და არ არის მთელი დღე ბავშვთან მე ვურჩევდი რომ თუნდაც ტელეფონით კონდეს ურთიერთობა დაურეკოს მოიკითხოს მაგალითად აი ჩემი შვილი ხშირად ურეკავს მამას და სიგიჟემდე მიყარხა რომ ეუბნება და თვითონ აკეთებს ამას მამაც რა თქმა უნდა ესეთ რაღაცა შვილისგან რომ მოისმენ სურათ ჩაკეტილი კონდეს გული რა როგორ შეიძლება რომ ყველა მშობელს ეს გაუხარდა. ვფიქრობ, რომ რომელიმე მშობელი თუ უფრო ესეთი არა გახსნილია და მეტად შეუძლია საკუთარი ემოციების გამომჟღავნება, შვილს შეუძლია ასწავლოს ამ ემოციების გამომჟღავნება და ბავშვი თუ მშობელთან ღიაა, მშობელიც სწავლობს მისგან ამ ღიაობას. ყველა ბავშვი ხო მეტად არის თავისუფალი და ამ თავისუფლებას შეიძლება ბავშვისგან ისწავლოს მშობელმაც. რა შეეხება თამაშის წესებს და რიტუალს, რაც არ უნდა დაღლილი მოვიდეს მშობელის სახლში, იმ ენერგიას თუ ბავშვს გადასცემს, რომ გაუხარდა მისი ნახვა და ძალიან ბედნიერია, რომ ხედავს, დაღლილმაც შეიძლება, რომ რაღაცა ეთამაშოს, თუნდაც წამოწვეს და ეს ბავშვები გიჟდებიან, როდესაც რაღაც აწვალებენ ვითომ ამ თამაშით. მთავარი არის მათი ინტერაქცია და ურთიერთობა. არ არის აუცილებელი ეს თამაში იყოს, რომ რაღაცა კუბიკები უნდა აშენონ მაინც და მაინც. მთავარი ბაზისური მოთხოვნილება ბავშვის არის, რომ მიიღოს ყურადღება. და ყურადღება მიიღოს. კი, რომ მიიღოს ის ენერგეტიკულად. ამის გაკეთება არ არის რთული, როდესაც შენც გიხარია იმ ბავშვის ნახვა. ნამდვილად არ არის რთული. და ბავშვის წესებით თამაშს რაც შეეხება, ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ბავშვი ამ დროს თავის მნიშვნელოვნებას, თავის ძალას გრძნობს, რომელიც განსაკუთრებით ამ რაღაცა 2, 3, 4 წლის ასაკში მნიშვნელოვანია, რომ აი ეს მე ეს ჩამოყალიბება, რომ იწყება და უკვე რომ ყალიბდება, რომ აი მე ჩემი წესებით და ადამიანები მემორჩილებიან. ხო, ესეც ისე მნიშვნელოვანია. ხო, თან ამ დროს ხდება მე ეს ჩამოყალიბება და ეს ფუნდამენტია პიროვნების და გარდა ამისა, რომ ინიციატივა, რომელიც მთელი ცხოვრება მჭირდება, ამ დროს ხდება ამის ჩამოყალიბება. ეს თუ ჩამიკლეს, მე ვეღარ ვახერხებ რა იმის ინიციატივა. ხო, აი კიდე ამას აღვნიშნავდი, რომ დედა, мама და ბავშვი ერთად, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი ძალიან მნიშვნელოვანი ბავშვისთვის იმხელა ძალის მიმცემია, რომ აი ამ თლიანობას აღიქვას, რომ ჩვენ სამნი ვართ გუნდი და არ ვიცი, სხვანაირად ბედნიერები არიან ბავშვები, როდესაც აი ამ ერთობას გრძნობენ და ხო, და ბავშვს უჭირავს თავის პატარა ხელებით დედა და мама და მას აკავებს, აი რაღაცნაირად კრავს. და ყოველას თავისი წვლილი მიუძღვის. ვერ ვიტყვი, რომ დედამ უნდა შეკრას ეს გუნდი ან მამამ უნდა შეკრას ამ ბავშვმა. ყველამ თავისი წვლილი უნდა გააკეთოს თავისი ღიაობით და მიმღებლობით და სიყვარულით აი თითოეული მათგანის. რა თქმა უნდა.
ყველა ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია და მე ვიტყოდი რომ ბებია და ბაბუაც და ის გარშემო ყოფი ადამიანი მოსიყვარულე იმიტომ რომ სიყვარული არის ენერგია ენერგიას აქვს მუდმივობის კანონი და თუ კი ის დაგროვდა ის არ იკარგება და არ შეიძლება დაიკარგოს ვთქვათ ის სიყვარული, რაც ბავშვი იდება თავისიანებისგან. აი ბავშვმა ეს არ უნდა იგრძნოს ბოდიში, გაგაცხადინეთ, რომ დაღლილ დედას არ უყვარო, ან დაღლილ მამას არ უყვარო. დაღლილზეც შეიძლება, რომ ეს გასწერა. თით მე ხშირად მიფიქრია მაგ დროს შეიძლება უბრალოდ გულწრფელად ჩაეხუტო და უთხრა, რომ აი ხა ნახევარი საათი მე დავისვენებ და საათი აჩვენო, სად უნდა მივიდეს, დიდი და პატარა ის არის. და აი ამ დროს მე და შენ დავჯდეთ და ვითამაშოთ და აი რაც არ უნდა მოხდეს იმ დროს, ვინც არ უნდა დაარეკოს, არა, ნუ ხა არ ვლაპარაკობ რაღაცა ფორს მაჟორზე. უნდა გადაჭდეს ბავშვთან და ეთამაშოს ის დრო, რაც არის მისი დრო, მისთვის განკუთვნილი. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ესეც იცით, რომ ყველაფერი არ მოგეცემა ბავშვმა ბავშვობიდან უნდა ისწავლოს, რომ ზოგჯერ უნდა დაელოდო, ზოგჯერ უნდა მოითმინო რაღაცა. და ესე არ არის, რომ მე მინდა და იმ წუთას გაჩდა ყველაფერი. რაღაც ისტერიულ ხაზებს სად შეიძლება განავითაროს, მაგრამ ეს უნდა იყოს ალბათ ძალიან გულწრფელი და ძალიან და მისი დაცულობისთვის ეს განცდა ალბათ უნდა ჰქონდეს, რომ სადაც არ უნდა ვიყო, შენ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ხარ. შეიძლება შენ გვერდით ვერ ვიყო რაღაც სიტუაციაში, ვერ გეთამაშო, იმიტომ რომ მე სხვა საქმეებიც მაქვს, თუმცა ძალიან მიყვარხარ და ძალიან მნიშვნელოვანი ხარ ჩემთვის. ეს გრძნობას უნდა ჰქონდეს. იყო დრო, როდესაც ცოტა გამაღიზიანებელი იყო, მე შენ მიყვარხარ ბევრჯერ ნათქვამი და შეიძლება ხელოვნურადაც მოეჩვენოს ვიღაცას და აი რაც დრო გადის, რაც ბევრ ადამიანთან გაქვს ურთიერთობა და ზოგს უთქვამს, რომ ზოგს არა, ბევრი ამბობს, რომ მე ჩემ მშობლებს, აი დედას არ უყვარდი ან მამას და ამ დროს გული გეწურება, როგორ შეიძლება დედას ძალიან უყვარდი, მამასაც უყვარდი, მაგრამ რაღაცას ვერ გამოხატავდა ან არ გამოხატავდა, ეს ემოციური კონტაქტი არ იყო და მას აქვს განცდა, რომ ის არ ჭირდებოდა, აი სხვები სხვა დაძმა უფრო უყვარდათ ან მას არავინ არ აქცევდა ყურადღებას, აი მისთვის არ იყო და აკეთებს მე სელექციურად რაღაცა ამ ფაქტების თავმოყრას, მოლოდინი ხო ტენდენციურია, მე რასაც ველოდები აუცილებლად იმას დავინახავ და მე თუ ეს დავიმახსოვრე, მე სუმაგას ვხედავ და შესაბამისად დიდობაში აქვს განცდა უკვე, რომ ვერაფრით ვერ მოიგეს თავის მშობლების გული და მართლა გული შეიძლება დაგწყდეს, იმიტომ რომ ზოგჯერ იცი ის მშობელი როგორი არ ვიცი, აი თავგადაკლულია და როგორ უყვარს და მართლა გაიღო თავისი აზრით მთელი ცხოვრება გაიღო თავის შვილებისთვის, მაგრამ ეს ძალიან კლასიკური მაგალითია, ვიტყოდი ძალიან ბევრი კლასიკური ნამდვილად და ამ დროს ამისთვის საკმარისია ზოგჯერ ემოციური ინტერაქცია, აი გაცვლა ემოციის, რომ აი ჩახუტება რაც არ ვიცი, თუნდაც ფიზიოლოგიის დონეზე, ნეირონების დონეზე, ნეირონების სარკულობა რაც აღმოჩნდა, რომ დიახ საოცარი ინფორმაცია გადაეცემა, მერე ოპიატური რეცეპტორების გააქტიურება ხდება, ანუ ენდოგენური მორფინი გამოიყოფა, ენდორფინები ამ დროს და ბავშვი არის თან დაცული, თან უსაფრთხო და თან არის უბედნიერესი, როცა მას ეხუტება მშობელი. და ალბათ ეს რაღაცა არ უნდა, ეს რაღაცა რომ დაღლილი იყოს ადამიანი, ალბათ ეს უნდა გაითვალისწინოს. კი, უბრალოდ იცით რა, ალბათ არ უნდა დაგვავიწყდეს იმ მშობლების გამოცდილებაც. მათაც ხო ყავდათ მშობლები, მათგან რა ისწავლეს. აი ამიტომ ვახსენე, რომ მშობლებთან მუშაობას რომ ვიწყებ, მათი ბავშვობიდან ვიწყებ ხოლმე დიალოგს, ვცდილობ რომ გაიხსენონ სამი წლის თვითონ როგორები იყვნენ, რა მოწონდათ, რა არ მოწონდათ, არ ახსოვს, გაგიკურდებათ და ეტყობა სადაც ტრამვასთან იყო საქმე, რაღაცა დაბლოკილია ის მომენტები. და ზუსტად ის ადამიანები, ვინც იხსენებენ თავის ბავშვობას და იგრძნობენ ხელახლა როგორია იყო სამი წლის და საკუთარი მოთხოვნილებები გაახსენდეთ, ძალიან ადვილად აღარ უჭირთ და ძალიან ადვილად ახერხებენ შემდეგ საკუთარი შვილების გაგებას და თანაგრძნობას და აი თითქოს აი ეხსნებათ ყველაფერი მე საკუთარ ბავშვობაში დაბრუნებით.
სწორად შენიშნეთ, ბევრს მართლა არ ახსოვს. Და ეს შემთხვევითი არ არის, იმიტომ რომ ჩვენ რა გვამახსოვდება, რასაც აქვს ძალიან დიდი ემოციური მძაფრი შეფერილობა, ხო? სადაც ემოცია ისე ნაცრისფერია და ყველა გახსოვთ, თქვათ ხუთი წლის წინ ამ იგივე დღეს და რიცხვში როგორ იყავით, არ გახსოვთ ბუნებრივია და რასაკეთებდით, მაგრამ აი დაბადების დღე, რაღაცის დღე, სკოლაში პირველად წასვლის დღე, მგონი ყველას ახსოვს ალბათ. ყველა პირველი სექტემბერი მახსოვს, მე მგონი. შეიძლება ყველა პირველი სექტემბერიც გახსოვს. აი რაღაცა და გახსოვს რაღაც ის ნიშნულები ცხოვრების გზაზე, რომელიც არის ძალიან ემოციურად დატვირთული და ნამდვილად ამისთვის, რომ ჩვენი რაღაც ჩვენი ცხოვრება გახდეს უფრო დატვირთული და დადები პოზიტიურად, ნამდვილად საჭიროა ძალიან დიდი ემოციური კონტაქტები და ემოციური ინტელექტის განვითარება, რომელიც სხვა არაფერია თუ არა საკუთარი და სხვისი ემოციების ამოცნობა და სახელდება. აქედან იწყება გეშტალტი, აქვე ვიტყოდი, შეგრძნებიდან. ადამიანმა უნდა თავისი შეგრძნებების არსებობა გაიხსენოს. აქედან მივდივართ უკვე იმ ღრმა გრძნობებზე, რომელსაც შეიძლება ემოცია ერქვას და საკუთარი მოთხოვნილება ვიცი რა არის და ისიც ვიცი როგორ შემიძლია რომ ეს დავიკმაყოფილო. ეს ყველაფერი იწყება შეგრძნებებიდან. მე გეთანხმებით ნამდვილად. და აი ვთქვათ, ბავშვისთვის არის რაღაცა ბაღში მისვლა გარკვეულად კომფორტის ზონის მორღვევა, ხო? მას სახლში უფრო, ну, ასეა თუ ისეა, აქვს უკვე თავისი სამყარო. და იქ ირწყება ურთიერთობები თავისნაირებთან, უფრო მეტად, ვიდრე სახლში, იწყება ურთიერთობები სხვა უფროსებთან, სხვა ადამიანებთან და მისი რეპერტუარი ძალიან იზრდება, ქცევის რეპერტუარი, ისედაც და ამ დროს ბავშვი საოცრად გახსნილია სამყაროსად, უამრავ რაღაცას სწავლობს, ერთი მეტყველება, მეტყველება ისეთი საოცრებაა, რომ როგორ სწავლობს ბავშვი მეტყველებას, ეს რა კოდებია, რომ ათეისტი ვერ დარჩები ხანდახან, მაგაზე რო იფიქრო და ვერც უნდა ისედაც ვერ უნდა დარჩე, მაგრამ აი როგორ სწავლობს გრამატიზმი, საიდან რა მოდის ამ ბავშვი და რამდენიმე სწავლობს 3-დან 6 წლამდე, როდესაც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პერიოდი პიროვნების შემოყალიბებაში, ზღან ინიციატივა ახსენე, სქესთან იდენტიფიკაცია იქნება ეს, თუ ამ დროს თუ არასწორად ხდება რაღაცა, მაშინ შეიძლება მოხდეს მისი არაცნობიერი სირცხვილი დანაშაულის განცდა და ასე შემდეგ. ანუ დაბალი თვითშეფასების შემოყალიბების წინაპირობა არის სწორედ ეს ამ ასაკში რაც ხდება. მას ყველაფერი ახსოვს, როგორც თქვით, მაგრამ და აი ამდენად თურმე რამდენად მნიშვნელოვანია ის საქმე, რასაც თქვენ აკეთებთ და ბაღის პერიოდი. და რა არის აქ მთავარი? აი თქვენი სტრატეგია რა არის? პირველი რასაკვირველი არის უსაფრთხოება ბავშვის, რომ ბავშვმა დაცულად და უსაფრთხოდ უნდა იგრძნოს თავი და უნდა ჰქონდეს ჩვენი ნდობა, ჩვენი როგორც სიტუაციის მთლიანად იმ სივრცე, სადაც მოდის. მთავარი განსხვავებული და დამახასიათებელი რაც ამ ბაღს აქვს არის ის, რომ ჩვენი აზრით ყველა ბავშვს აქვს საკუთარი განვითარების რიტმი და ყველა სჭირდება განსხვავებული ამინდი იმისთვის, რომ გაიფურჩქნოს. ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს მათი ინდივიდუალური ყოფა ყოველდღიურობაში არ დაიკარგოს და უხეშად რო ვთქვათ, არ დაემორჩილონ მასწავლებლის სურვილს, არამედ მათ ქონდეთ მასწავლებლის ისეთი ნდობა, რომ ყოველთვის შეძლონ გამოხატონ საკუთარი იმწუთიერი მდგომარეობა. ამის შემდეგ ხდება ამის განხილვა. შეიძლება არ იყოს თამაშის დრო იმ მომენტში, იმიტომ რომ უკვე ჯამის დროა, თუმცა ამაზე მიდის დიალოგი, ამაზე ვლაპარაკობთ და ვთანხმდებით. ეს არის მუდმივი ურთიერთობა ბავშვსა და მასწავლებელს შორის, რაც ყველაზე მეტად აკლია დღევანდელ თაობებს და ვფიქრობ, რომ აი ამ ურთიერთობებით, სადაც მათ თვით გამოხატვა შეუძლიათ მთლიანად, ის თუ როგორ გრძნობს თავს, ის თუ რისი გაკეთება უნდა, ძალიან მყარ საფუძველს იქმნიან, ჩამოყალიბდნენ როგორც ინდივიდუალური. კი. თუმცა ძალიან მყარი აქვთ ეს შემდეგიცით, მე ვამბობ იმას, რასაც ვფიქრობ და მე მისმენენ. მე რე ან რჩევას მაძლევენ, ან ამას ერთად ვახორციელებთ.
ჩვენ ვართ თანაბარ პირობებში, მასწავლებლები და ბავშვები. უბრალოდ არსებობს საზღვარი, რომელსაც ერთის მხრივ ჩვენ აქედან ვაკონტროლებთ მასწავლებლები, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ბავშვებს ჯერ საზღვრის შეგრძნება არ აქვთ. ამიტომაც ჩვენთან ყველა მასწავლებელს კარგად გაცნობიერებული საზღვარი აქვს, რომ ბავშვმა მისგან ისწავლოს ეს საზღვრის არსებობა. ალბათ სწორედ ამიტომ ფრანგულ ბაღებში, ფსიქოანალიტიკურში წითელი ხაზი აქვთ გავლებული და იმის იქით გადასვლა არ შეიძლება არავისთვის, არც მასწავლებელს, არც მშობლისთვის, არც ბავშვისთვის. ანუ ეს მე შემთხვევით არ ვთქვი ახლა და თქვენც მიხვედით იქამდე. არის რაღაცა ის, რაც არ შეიძლება და რაც არ განიხილება. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვმა ისწავლოს, რომ რაღაცა არ განიხილება. და შესაძლებელია მას აზრი ქონდეს, რა თქმა უნდა. ის რაც ეხება მის უსაფრთხოებას, მის სიცოცხლეს, მის ჯანმრთელობას, მის მორალურ კოდექსსაც. რაღაცები შეიძლება რომ არ განიხილებოდეს, ეს ამაში რას გულისხმობ, რომ წითელი მეც არ გადავდივარ იმის იქით. მაგ ლაპარაკი იმაზე არ არის რომ მე უფროსი ვარ და მე შემიძლია მოვწიო სიგარეტი მაგალითად, ან რაღაცა დავლიო ერთი ბოცა ღვინო და შენ არ შეგიძლია ამის გაკეთება. წითელ შუქზე არც მე გადავალ და არც წითელ შუქზე არც მე არ უნდა გადავიდე და არც შენ არ უნდა გადახვიდე და აი ეს არის რაც გასწავლის იმას წესრიგს და გასწავლის რომ რაღაც ის იქით ძახიფათოა. აი ეს რაღაცა საერთოდ თავისუფლება აგრძალვაზე დგას. აგრძალვა არის არჩევანი და არჩევანი გაკეთება უნდა ისწავლოს ადამიანს. ეს არის ჩვენი ბაღის კონცეფცია, ძალიან ამაზად თქვით. ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ეს არის მართლაც აუცილებელი, იმიტომ რომ თუ არაფერი აგრძალული არ არის, მაშინ განვითარებაც არ არის, იმიტომ რომ რასა და რას შორის უნდა ერჩიოს ადამიანმა და აი გადამწყვეტი არჩევანი სად უნდა გააკეთოს. და უფრო მეტიც, მზიკო, მე უყურებ, რომ არას თქმა უჭირთ საერთოდ პრობლემა ახალგაზრდების და ხშირად მოზარდების არის ის, რომ არას თქმა უჭირთ და მე ხშირად ჩამიტარები არას ტრენინგი, არას თქმის ტრენინგი, როგორ ვთქვათ, არა. ამაზე ვილაპარაკებ ცოტას თუ შეიძლება. კი ბატონო, მე პირიქით. იცით რა, ეს ინტროექტი ხო არსებობს დასწავლილი თავიდანვე პატარაობიდან, რომ გვეუბნებიან, რომ უბრალოდ არ უნდა მოусმინო და არ უნდა შეეკამათო. თითქოს გასაგებია ხო, იმიტომ რომ ჩემზე გამოცილია, ჩემზე ჭკვიანია, მაგრამ ამით შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა დავაზიანოთ ბავშვში, იმიტომ რომ მას მისი აზრი უჩდება, რომელიც პირველად იგრძნო, რომ მისია, რაღაცა დაებადა და ამაზე საუბრის სივრცეს არ აძლევენ. აქედან გამომდინარე ის, რომ მან შეძლოს საკუთარი აზრის დაფიქსირება, თითქოს ზამზარეული ინფორმაცია აქვს უკვე, ეს ხო დიდმა უკვე მიაწოდა და რა საჭიროა, რომ მისი აზრი გამოთქვას. აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი ადამიანი იზრდება ძალიან დამყოლი, ძალიან მორჩილი, იმიტომ რომ ბავშვობიდან ასე ისწავლა მან, თუ ის შეეკამათებოდა ან თავის პროტესტს თუნდაც ჩრდილობის ფარგლებში გამოხატავდა, არ იქნებოდა სწორი. აი ზუსტად აი ეს მომენტიც მინდა თქვა, რომ ის ბაღში ვცდილობთ ამას, რომ ბავშვმა შეძლოს არას თქმა, არ მშია. Ну, ძალიან დიდი მადლობა გემრიელი საჭმლისთვის, მაგრამ არ მშია და ვერ შევჭამ. მოვიცდით? ამისთვის არ დაისაჭოს და კუთხეში არ დავა. გაველოდებით მას, როდის მოშივდება და მე შეჭამოს. თუმცა თვითონ იცის, სად უნდა შეინახოს მისი საჭმელი, თვითონ უნდა იზრუნოს თავის საკვებზე, როგორც კი მოშივდება და ჩვენ ამაში ვეხმარებით ჩვენი კითხვებით, აბარ დაფიქრდი შემთხვევით ხوار მოგშივდა, რა თქმა უნდა, ეხა ბავშვს ცოტა ეს იმპულსი, როცა გართულია თამაში, შეიძლება ვერ მიხვდეს მართლა რომ მოშივდა, მაგრამ იმის თქმა მინდა რომ არ ვძალადობთ და ამ არას თქმის უფლებას ვაძლევთ. საერთოდ ზედმეტი არსად არ უნდა მოუვიდეს ადამიანს ალბათ, არც იმაში რომ ყველაფერი იყოს მისთვის მისაღები და არც იმაში რომ ყველაფერი სულ ან არაფრის კანონი საერთოდ. აი სიმართლე სად არის ხო, ქალბატონო მარინა, სადაც ადამიანი თავის იმპულსის მოსმენას სწავლობს და ხვდება რა შეუბნება. და ამბობს უარს. და ის ბავშვი თუ მართალია და იმიტომ არ გეუბნება უარს, რომ სხვა რამე უნდა იმ მომენტში. ესეც ვიცით ჩვენ, რომ შეიძლება უბრალოდ თამაში ურჩევნია. თუ ის ნამდვილად თავისი იმპულსი და ამას ვცდილობთ, რომ ისწავლოს ბავშვმა, რომ დაიწყოს საკუთარი თავის მოსმენა, მისი ორგანიზმი ისწავლოს სხეულის მოსმენა, თავის მოსმენა, ნამდვილად თავის ემოციის.
და ძალიან მნიშვნელოვანია ემოციის სახელდება და დაფიქსირება, იმიტომ რომ სხვა შეიძლება აი დიდ ადამიანებს მას დასრულებს ხშირად რო კითხო, რას განიცდი ეს კითხვა თითქოს არც გაუგია, ხო? რას ფიქრობ? რას ფიქრობ იცის? აი ამას ფიქრობ. ანუ კოგნიტური პროცესები უფრო მეტად ხელშესახებია თითქოს ადამიანისთვის და აი რას განვიცდი, რა ვიცი რას განვიცდი და მithumetes ხელში რას განვიცდი ის რომ საერთოდ კავშირშია ემოციასთან და აზროვნებასთან და სხეულებრივი აი თქვათ რომ მარტივად ვიტყვი მე როდესაც მუშაობდი ციხეში ძალიან ბევრ ბიჭს ტკიოდა თვალები და იყო შემთხვევა რომ ვეღარ ვხედავ ამბობდი და ეს და იქ ცოტა რთული იყო მაშინ ექიმის შეყვანა და რაღაც ესეთი ეს დიდი ხნის წინ იყო და აღმოჩნდა რომ აი მარტივად როდესაც გავაცნობე აღმოჩნდა რომ ის სანამ ერთი კორპუსი და მეორე კორპუსი გადმოვიდოდა მას თავი უნდა ქონოდა დახრილი და ხელები უკან წაღებული მას არ ქონდა უფლება შეხვედროდა ნაცნობს და ნაცნობი რო შეხვედროდა ხო უნდა მისალმებოდა ახლა ეს ჩვეულებრივი ამ მისალმებაზე შესაძლებელი ის მოხვედრილიყო კარცერში. ვამბობ იმას, რაც არის რეალობა, რაც იყო რეალობა. და ნახეთ ფსიქიკა რა შვება, ვერ ხედავს. აი ვერ ხედავს და რომ მოდის, ვეღარ ხედავს კორიდორში ლანდებივით იყვნენო. და მე გავაცნობიერეთ ეს ჩვენ ერთად, რა შეიძლება ეს ყოფილიყო და რატო შეიძლება ეს ყოფილიყო. და ეს არის სწორედ ცხეულის მოსმენა, რომ მე რო რაღაცა მტკივა, მაგალითად ფეხი, ან ხელი, ან ზურგი. ეს შეიძლება იყოს დაკავშირებული იმ საქმიანობასთან, რასაც ხელით ვეწევი ან ფეხით, სადაც მივდივარ, რომ იქსი მისვლა აღარ მინდა, ან ზურგი იმ პასუხისგებლობასთან, რომელიც მე კი დაკიდებული მაქვს, აღარ შემიძლია იმის დარება. რა თქმა უნდა, ხა ბავშვი ამას ვერ იზამს, ბუნებრივია და რთულია ამის, მაგრამ ის რომ თქვას რომ გაბრაზობს ის ეშინია, უხარია თუ წყინს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ოთხი ბაზისური ემოცია, ხო, რომელიც ყველა ცოცხალს აქვს და ნუ ყველა დანარჩენი არის რაღაც ადამიანურად, გაადამიანურებული, თქო, სასოწარკვეთილება და რაღაც სიცარიელის განცდა და ხა ამას სხვა არსება ვერ იტყვი. ისაც ვერ ამბობს, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ ვხედავთ მათ ემოციას, მათ გამოხატულებაზე, ხო? და არის ეს ოთხი ბაზისური ემოცია. და ამ ემოციებს, რომ ბავშვმა ისწავლოს ამის გამოხატვა და არ დაბლოკოს, იმიტომ რომ ხშირად აი სახში თუ ჩხუბია, დედასთან არ უნდა გამოხატოს, რომ უხარია, რომ мама ნახა, იმიტომ რომ დედას ეწყინება. ამას სწავლობს ის თავიდანვე და პირიქით. რო წავა მე იქ ბებია ბაბუასთან, სადაც მეორე ბებია ბაბუა არ უყვართ, იქ არ უნდა თქვას კარგი იმაცე და აი ამ სტრატეგიას სწავლობს, დაცვით ქცევებს და ბუნებრივია დაბლოკილია მთლიანად ის თავის ემოციების გამოხატვა. იმიტომ რომ ზოგჯერ დაშჯადია ალბათ, ხო, რას ნიშნავს გაბრაზებული ხარ, რაც ქვია გეშინია და ასე შემდეგ, ანუ მიუღებლობა არის ამ ემოციის. იმის მაგივრად რომ პირიქით გამოხატოს და მე გამკლავება ვასწავლო. ასეთ დროს ძალიან კარგად მუშაობს პროექციული მეთოდები. იმიტომ რომ თავიდან ძალიან უჭირთ ბავშვებს პირდაპირ ამაზე საუბარი, რომ ხა მე იცი აი ბებიასთან რომ მივდივარ მე სახელდება ამ თავისი ემოციების, მithumetes უცხო ადამიანთან და თავიდან უცხო არმათვის უჭირს, თუმცა თუ ჩვენ ავირჩევთ და უშოთ რომელიმე მათთვის საინტერესო ცხოველებს შევქმნით ზღაპარს და ანალოგიურ სიუჟეტს დავუხატავთ, ძალიან კარგად და ძალიან ნათლად გამოხატავენ სწორედ იმ თავის ემოციებს და დამოკიდებულებებს, ოღონდ ძაღლის პირით, ასე ვთქვათ, და არა საკუთარად. შემდეგი ეტაპია უკვე რომ მიხვდნენ, რომ ეს ძაღლს არ ეხება, ეს მე მეხება. აქამდეც მივდივართ და აი ზუსტად ეს არის ბუნებრივად გამომივიდა ახლა, რომ მე თქვა რა ხდება თერაპიულ პროცესში. როდესაც ბავშვები ესე ნელ-ნელა განდევნილ ემოციას იბრუნებენ და ეს ჩემია და ამით ივარ მდიდარი, რომ ჩემია და მე შემიძლია ვიყო გაბრაზებული. იცი რა, ყველა მშობელს მინდა რომ ვუთხრა, რომ ძალიან ტკივნეულია და რთულია გაბრაზებული ბავშვის სტირილის სმენა. ძალიან არასასიამოვნოა, რომ რაღაცა გაღიზიანებულია და რაღაც ტანტრუმის სახით რო გამოხატავენ, მაგრამ არ დაგავიწყდეთ და არ დაგვავიწყდეს, რომ ეს მათ ჭირდებათ. ეს მათ საკუთარი არსებობისთვის ჭირდებათ.
ამით ისინი ანახებენ და გვანახებენ, რომ არიან ცოცხლები და გადარჩენის ერთ-ერთი გზა არის მათთვის. აბსოლუტურად. ჩვენ თუ ეს არ გავიგეთ სწორად, ხო, ნიშნავს, რომ ბავშვს პირდაპირ ვეთავთ, აი როგორც ახლა ხელი რომ მომაჭრან, მეორე ხელი რომ მომაჭრან და დავრჩები ნაკლებ ფუნქციური, რა თქმა უნდა, ხო? ამიტომ პირიქით, მათ ემოციებს ძალიან დიდი პატივი უნდა უცეთ და ამის მათი ემოციების ვენტილაციას პირიქით ხელი უნდა შეუწყოთ. თუმცა სტირილი ჭირდება, უნდა იტიროს და ჩვენ ვიყოთ უბრალოდ და ვისმინოთ და პატივი ვცეთ მათ ცრემლებს. ეს პატივისცემა, ვთქვათ, თქვენობით არ უნდა ველაპარაკოთ, რა თქმა უნდა, ბავშვებს, მაგრამ ალტერნატივა. პატივისცემა ბავშვისთვის არის პირველი რა, ანუ სიყვარული პატივისცემა. ნამდვილად და სწორად შენიშნეთ, ეს მართლაც ბაზისურად დაცვითი ფუნქციაა ყველა ემოციას, ხო, რომ გადარჩე, რომ დაგიცოს. მაგალითად შიშს, რომელიც არის აბსოლუტურად ჯანსაღი და საჭირო ემოცია ადამიანისთვის, იმიტომ რომ არ ეშინოდეს ცეცხლშიც ჩახდებოდა და გადახდებოდა და ყველაფერს, ანუ ეს შიში მას აკავებს, ხო? და შემაკავებელია, რა თქმა უნდა, შიში ნებისმიერი ემოცია თუ არ ცდება რაღაცა შკალას, ხო? ხო, ხა ნევროტულში არ უნდა გადაიზარდოს და ამასაც და ფობიაზე არ არის ლაპარაკი, მაგრამ ის რომ, ხო, ზოგი რამე მაშინებს, ზოგი მაბრაზებს, ზოგჯერ მწყინს და ზოგჯერ მიხარია, ეს არის სწორედ მართლაც ადამიანი და ძალიან ბუნებრივი და ამის დიფერენცირება ბავშვობიდან რო შეუძლია ადამიანს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მართლაც და მე მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიდ საქმეს აკეთებთ, იმიტომ რომ ბაღის გარეშე სკოლა პირდაპირ ძალიან რთული იქნებოდა, იმიტომ რომ სახლში არის ერთი სამყარო, ერთი კულტურა, ერთი ურთიერთობები და პირდაპირ ახალ ეტაპზე აღმოჩენა, სადაც რაღაც უნდა კიდე ისწავლოს, იმიტომ რომ ახლა მე არ ვიცი თქვენი აზრი, მაგრამ მე არ მგონია, რომ სწავლას და თამაშს შორის პირდაპირი ხიდი და გაიდოს, ანუ რას გულისხმობ, რაღაცას თამაშით სწავლობს ბავშვი, მაგრამ სწავლას აქვს თავისი ადგილი. ჯობია 5 წუთი ისწავლოს და 15, ჩემი აზრით და ვთქვათ ზოგიერთი ფსიქოლოგის აზრით და 15 წუთი ითამაშოს, ვიდრე 20 წუთი ითამაშოს და ვერ გაიგოს რა არის სწავლა. შემოესწავლოს რაღაცა და რატომ? იმიტომ რომ ის რომ უნარჩვევები, რომელიც სწავლა სჭირდება, აი ეს 5 წუთით დავიწყოთ, ჯობია 10 წუთით ის დაждდომა თუ რაღაცის დაწერა თუ რაღაცა. ეს ბაღის ბავშვზე ცოტა რთულია, მაგრამ აი სკოლაშიც ხო თამაშით და რაღაცა სწავლება მერე დრო იზრდება. რა სერიოზული პრობლემაა, ვეღარ აკეთებს დიფერენცირება, სულ უნდა ითამაშოს და ისე ისე. რატო ჩემას ვიტყვი თუ შეიძლება? მე მგონია, რომ ადამიანებს, რომლებსაც არ ეყოთ თამაში ბავშვობაში და არ ათამაშეს საკმარისად, აი მერე მიყვებათ ეს წურვილი, იმიტომ რომ თამაშში ხო სიცოცხლეა და თუ ბავშვი ბაღში თამაშობს და ნამდვილად იხარჯება და ყველა მის ინტერესს აი ამ თამაშის გზით იკმაყოფილებს, აი მაგალითად ექიმობანა და ითამაშა ეს ექიმობანა ნემსიც გაგ. ეს რაღაც ასაკის, მე ვფიქრობს, რომ არ მყოფნის მე თამაში, ხა მეტი მინდა ვიცოდე ამის შესახებ. ანუ სწორად უყალიბდება мотиваცია და თამაშიდან მიდის კოგნიტურ შემეცნებამდე, მეტი უნდა რომ ამ საკითხზე იცოდეს და ბუნებრივად ემშვიდობება თამაშს და ეს მისი თამაში, ეგრეთ წოდებული, მის პროფესიად გადაიქცევა. ამიტომაც რომ ეხა თამაშის დრო არ არის 3 და 4 წლის ბავშვი ეუბნებიან, ვფიქრობ, რომ ეს არის აი ერთ-ერთი სუ ვეუბნები ხოლმე ჩემთან, ვისაც უნდა რომ მოვიდეს ბაღში, რომ აი რა როგორია თქვენი ბაღი. ჩვენი ბაღი არის სათამაშო ბაღი. აი ჩათვალეთ, რომ სულ თამაშობთ ეუბნები. ოღონდ აი ამ თამაში არ მინდა რომ გეგონოთ, რომ არ სწავლობენ. არა, ყველაფერს სწავლობენ. ყველაფერს შეიმეცნებენ, ოღონდ საკუთარი გამოცდილებიდან გამომდინარე, რა. და შემდეგ უკვე ეს აღარ მოეწონება, იმიტომ რომ რაღაც ეტაპზე მაგიდას იპოვნის და მაგიდასთან მოუნდება, რომ თვითონ დაეშდეს და თვითონ გააკეთოს რაღაცა ჩემგან დამოუკიდებლად. მაგრამ ეს ეტაპი, თამაშის ეტაპი გასავლელია აუცილებლად და უფრო მეტიც ამის გარეშე ადამიანი მართლაც ეს ფაზა გადაუვა ისეთ ასაკში, რომელშიც მას არ ჭირდება და დღეს თამაშზე დამოკიდებულები არიან დასრული ადამიანები. და ესეც არ არის შემთხვევითი და ესეც სხვათა შორის 3-დან 6 წლამდე ფიქსაცია.
და უბრალოდ ლაპარაკია ვთქვათ მათემატიკის, რუსულის, ქართულის, ინგლისურის, რაიმე საგნის შესწავლაზე სულ თამაშით. მე ეს ვიგულისხმე. იქ უნდა მასწავლებლის როლზეც ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ რაც არ უნდა ბავშვს კონდეს კარგი мотиваცია, შესაძლებლობები და სურვილი, აი წურვილი სწავლის, ბევრი ბავშვი ვიცი, ვისაც აი ეშლებათ რა, ბევრ შემთხვევაში პედაგოგებს ეშლებათ და ყველას გვეშლება. პირდაპირ თვით შეფასებაზე ცუდად არ უნდა ვიმოქმედოთ ბავშვების. ისეთი ბლოკი შეიძლება ჰქონდეს, რომ აი თუ გამოკითხავთ ბავშვებს, რომელი საგანი გიყვარს, რომ ეტყვი. რომელი მასწავლებელი. რომელი მასწავლებელიც უყვარს, ის საგანი უყვარს. აი აქ პირდაპირ მივდივართ ისევ უფროსების პასუხისმგებლობასთან და ჩვენ სწორად. მაგრამ ეს უფროსებიც ხო ბავშვებიდან მოვდივართ და შესაბამისად ძალიან ბევრი შეცდომას უშვებთ და კარგია, ნებისმიერ მომენტში კარგია მის აღიარება და სასარგებლოა ნებისმიერ ასაკში და ახლიდან დაწყება ყოველთვის შეიძლება ადამიანი არის. აი რაღაცნაირი ყველაზე კრეატიული არსება, თანაშემოქმედი უფლის, მას შეუძლია დაანგრიოს, ააშენოს, ახალი ააშენოს, ახალი სცენარი დაუწეროს თავის თავს, როგორსაც თვითონ ჩათვლის საჭირო. და ამ ხრივ მართლაც უნიკალური არსებაა. უბრალოდ მე გადაცემის ბოლოს მინდა კითხოთ, მე რამდენადაც ვიცი, თქვენ აპირებთ ძალიან სერიოზულად ინსტიტუტის შექმნას, ამ მიმართულებით ხომ არ იტყოდით ორ სიტყვას? რას გულისხმობს ეს ინსტიტუტი და რისთვის იქნება? ყველა იმ ადამიანისთვის მინდა რომ შეიქმნას, ვისაც უყვარს ბავშვები, აქვს დიდი სურვილი რომ ბავშვებთან იმუშაოს და საკუთარ ცოდნას და ცოდნასთან ერთად გამოცდილებას მიეცეს გასაქანი. ანუ ეს არ იქნება მხოლოდ სასწავლებელი, ეს იქნება სწავლასთან ერთად პრაქტიკა, სადაც ფსიქოლოგები შეძლებენ რომ არა მხოლოდ ისწავლონ თეორია, არამედ პრაქტიკაში გამოყენებაც შეძლონ საკუთარი ცოდნის და ძალიან მინდა რომ მიზანი მთავარი და მოტივი ჩემი არის ის, რომ ყველა სკოლა, სადაც ხელი მიმიწვდება, ყველა მშობელს, ვისთანაც კი შეუძლებ და ჩვენი შეხვედრა მოხდება, სწორედ აი ეს ბავშვობის მნიშვნელოვნება ხელახლა შევაგრძნობინო და გავაგებინო, რომ აი ბავშვებს თუ ჩვენ სწორად გავიგებთ რა არის იყო ბავშვი და როგორ უნდა შეუწყო ხელი ბავშვს, ფიქრობ, რომ პროფესიონალიზმის დონეც აიწევს, კმაყოფილების დონეც და ყველა მეტად ბედნიერი იქნება. სკოლას თუ ავიღებთ ბავშვიც, მასწავლებელიც და მშობელიც, აი რაღაცნაირად აი შეიკრა ეს სურათი ჩემთვის და ამან გამოიწვია იმ იდეის დაბადება, რომ საჭიროა ჩამოყალიბდეს ინსტიტუტი, რომელიც ბავშვებს და ბავშვთა თემას მიხედავს და იოკლანდერის სახელი მინდა ვახსენოთ თუ შეიძლება, რომ ეს უნდა მეკითხა თეორიული საფუძველი რა ექნება თქო. თეორიული საფუძველი ვიოლეტ ოკლანდერის სახელობის მინდა რომ იყოს ეს ინსტიტუტი. სხვადასხვა მისგან წამოვიდა ეს შემოთავაზება, რომ თუ შენ თვლი საჭიროთ, რომ უკვე დადგა დრო, რომ შეიქმნას, უნდა შეიქმნას და ვფიქრობ, რომ მასთან თანამშრომლობით გაკეთდება ეს. ანუ თქვენი პირადი ურთიერთობა მასთან. კი, ჩემი პირადი ურთიერთობა მაქვს მასთან. მის წიგნს თარგმნი, უფრო სწორედ ნათარგმნია და ეხლა წლის ბოლოს ვფიქრობ, რომ უკვე გამოიცემა კიდევაც და რაღაცა მინდა რომ დავამთხვიო ეს ორი მოვლენა ერთმანეთს. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო და მე ვთვლი, რომ ძალიან საჭირო და საჭირბოროტო თქვენი საუბარი. ძალიან დიდი მადლობა თქვენს, რომ ჩათვალეთ საჭიროდ, რომ განგვეხილა ეს საკითხი. მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის, წარმატებებს გისურვებთ იმედია, რომ ჩვენი თანამშრომლობა კვლავაც გაგრძელდება და მერე მოგვიყვებით უკვე ინსტიტუტის შესახებ. მადლობა დიდი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ფსიქოთერაპევტი მზიკო დალაქიშვილი.